გაგნიძე ლაშა ჩიატურა. Злоуи шедевис, карги шедевит დაიწყო ეხა გაგნიძემ მის მეცხენა ხელი დარწმა შედეგიანი იყო. ცაცია გაგნიძე, ესეთ გამოკვეთილი ცაცია. ანუ 3.5 კილოგრამია ეს ოლიმპიური წონაა. მოგესალმებით, კრივში 13 წონით კატეგორია, მსოფლიოს და ევროპის ჩემპიონატები 13 წონით კატეგორიაში იმართება, თუმცა ოლიმპიადაზე შემცირდა ეს წონით კატეგორიის რაოდენობა და არის 2024 წელს იქნება 7 წონით კატეგორია. ხო, თასმა შეიხსნა ეხა გაგნიძეს. ასეთ შემთხვევაში სპორტსმენი ახლა ნეიტრალურ თეთრ კუთხეში უნდა წავიდეს მეორე სპორტსმენი. ვაიმ ბოლო ნახევარწუთიან მონაკვეთში სადაც 2-3 დარტყმა გაგნიძისა შედეგიანი იყო. ჯერჯერობით ელბაკიძის ხვიდან არ შემინიშნავს შედეგიანი დარტყმები, აქაც უკეთესი იყო გაგნიძე. აი ხა მუსელში შეუტია ესეთ შედეგიანად და შემდეგ კიდევ ერთი დარტყმა ასე ძლიერი, მაგრამ გაუშვა შეარაც ელბაკიძემ. აკონტროლებს სრულიად გაგნიძე მოხტაბზოლას და მეტოქის ჯერჯერობით, აი ესეთ სიტუაცია იგებს ის პირველ რაუნდს. და ხაფეც ხდება ერთ-ერთი, ხო და დაიწყო ახლა მშვენივრად შეტევა ელბაკიძემ, მისი პირველი ისეთი ხილული შეტევა იყო. ნუ მოცენშია გაგნიძე სულ აკონტროლებს მეტოქეს, ახლა მოცელში შეუტია შედეგიანად. ამასობაში დაიწყო ბოლო წუთი პირველი რაუნდის. და პირველი რაუნდის თანაბარი ბრძოლა იყო, ესე ითქმის ხოლმე 10-9 იქნება სავარაუდოდ გაგნიძის სასარგებლოდ. ალბათ ყველა მსაჩიდან, თუმცა მოდი ამაზე თავს ნუ გამოვიდებთ, შეჯიბების ბოლოს ნახავთ სამი რაუნდის შეფასებას ხუთივე მსაჯის მიერ. მეორე რაუნდის წინ მცირე უპირატესობა აქვს ალექსანდრე ელბაკიძეს, ის არის მაინც საღამოსესიაში მეექვსე ბრძოლა, წინ გვაქვს კიდევ 12. ფინალისტების წვილი, ანუ 77 კილოგრამში ესეთი არამ ხრიკიანი და გიორგი კაპანაძე, შემდეგ 60 კილოში არმენ გრიგორიანი და ავტიშ გომციანი, 63.5 კილოში პირველი ფინალისტი არის გიორგი გიგნიაშვილი, ერედველი მოკრივე.
ეს საშუალო დისტანციაზეა შეიძლება ასე ითქვას, მეტოქიდან გაგნიძე და აქედან იწყებს ხოლმე შედევებს. ახლო ბრძოლაში მაინც და მაინც არ შედის, იმდო აქედანაც აღწევს მიზანს. მუდმივად ვინგის ცენტრშია, ცენტრს აკონტროლებს, მეტოქე მუდმივად კუთხეში ან ბაგებებთან ყავს. აი ეს ეპიზოდიც სადა შეტევა ელბაკიძემ, მაგრამ ის დააშოშმინა შეიძლება ითქვას. ის გაგნიძემ თავის კონჩეტებით. მომდიო თავად გაგნიძემ შეუტია. მარცხენა მარჯვენა მოიგებია, მაგრამ ეს შემდეგ ორი პირდაპირ მარცხენა მარჯვენა თავში გაუშვა ელბაკიძემ საკმაოდ მძლავრი. მოუმატა მომეჩვენა მოძრაობას გაგნიძემ. ესეთი პაუზა აფეთქების წინ, შემდეგ შეუტია გაგნიძემ წინა მარჯვენა ხელით. კიდევ ერთი ეცრო მანევრი და შემდეგ მეორე შეტევაზე პირდაპირ დარტყმა მიიღო საკმაოდ ძლიერი ელბაკიძემ. შემჩნევა მიიღო ეხლა გაგნიძემ იმისათვის, რომ შემოუტრიალდა მეტოქეს. მარჯვენა პირდაპირ შედეგიანია. იკვეთება, პირველ რაუნდში ჩანდა ეხ გაგნიძის უპირატესობა, ის ისეაც ფავორიტი იყო, მაგრამ მეორეში უკეთესია ის, რომ მეტი უპირატესობა აქვს. შევამოწმოთ თქვა აი ბრძოლის შემდეგ, თუ გვექნება საშუალება, რომელიმე მსაჯი 10 თვას თუ დააფიქსირებს აი ამ მეორე რაუნდში. შეახსენე თუ გაგნიძე არის ევროპის ჩემპიონი ახალგაზრდებში 2 წლის წინ და პრიზიორი 22 წლამდელებში, მესამე პრიზიორი. მეორე რაუნდის დასასრული ეს რაუნდიც მოიგო. გაგნიძემ ხომ საინტერესო იქნება ოლიმპიადის საგზურებისთვის ვიწყება წელს ამ მსოფლიო ჩემპიონატი, ევროპის ჩემპიონატი, ისე ტრადიციული 13 წონით კატეგორიაში და 2024 წლიდან დაიწყება საგზურებისთვის ბრძოლა ოლიმპიადის უკვე 7 წონით კატეგორიაში. საინტერესოა, როგორ გადანა 63.5 კილოგრამი ოლიმპიური წონა აქ. გაგნიძე ჩაერთვება ალბათ კონკურენციაში. შეიძლება აქ ამოვიდეს არტუშ გომციანი 60 კილოდან, შეიძლება აქ ჩამოვიდეს ლაშა გურული, ნამდვილად ჩამოვა 67 კილოდან 63.5-ში. საკმაოდ ესეთ კარგი შიდა კონკურენცია გვექნება აქ წესით. ოლიმპიადის საგზურისთვის, უბრალოდ პირველი ნომრობისთვის აი ამ წონით კატეგორიაში ოლიმპიურ 2024 წელს. ხო, ოლიმპიური წონები არიან მძიმე, პლიუს 92 არის 92 კილო, შემდეგ 80, 71, 63.5, 57 და 51. აი 7 წონა რჩება უკვე 2024 წელს 13-დან. ყოჩაღა დგას, ეხ მიუხედავად გაგნიძის საკმაო უპირატესობა, ყოჩაღა დგას ელბაკიძე. ფეხზიან უგზაუნში არ ჩავარნილა, წინააღმდეგობას უწევს. უწევს ხოლმე, ზოგჯერ მისი დარტყმებიც არის შედეგია, თუმცა უპირატესობა აქვს ახლა აქ გაგნიძეს. ისიაც გითხარით, რომ ამ წონაში ფავორიტად უნდა ჩაითვალოს. შეამჩნიეთ ერთი ოჯერ გამოიყენა ეს ხერხი, პირველი მოვიდა ესე ცრუ შეტევა აქ ხოლმე და შემდეგ პაუზის შემდეგ ველვისები ბათუტევს გაგნიძე და როგორც წესი ეს შეტევა მეორე შეტევა შედეგიანი არის ხოლმე.
ხო, ისახოცი გადმოაგდო ცნელმა ელბაკიძის ცნელმა. ხო, თანაბარი ბზოლა იყო, ეხა შეიძლება იყო 10 თვა რომელიღაც რაუნჩი ესეთი რაღაც განსაკუთრებულად ბზლავი და თქმა არ მიუღია, ნოკდაუნ შეარჩევდნენ ელბაკიძე, მაგრამ იზრდებოდა გაგნიძის უპირატესობა და საბოლოო ჯამში ელბაკიძის ცნელება ჩათვალეს, ალბათ რომ ნოკდაუნის ან ძიმე დარტყმის საშიშების ქვეშ იყო მათი მოწაფე და ჩათვალეს რომ საკმარისი. ისეაც იგებდა რა თქმა უნდა ლაშა გაგნიძე ამ შეხვედრას. ფინალი აქ გვექნება 63 კილოგრამში გიორგი გოგნიაშვილი, ერედვი, ჭიათურელი ლაშა გაგნიძის წინააღმდეგ. შემდეგი ეს არის უკვე მესამედი გავიარეთ საღამოს სესიაში, ახლა უკვე არის 67 კილოგრამის ჯერი, პირველი ნახევარფინალი აქ არის ზუგდიდელი გივი თოდუა და მარნეულელი უჩა ჯორჯოლიანი და შემდეგ გამოვა ჩვენი ეროვნული ნაკრების კაპიტანი, მსოფლიო ჩემპიონატისა და ევროპის ჩემპიონატის პრიზიორი ლაშა გაგნიძე, მისი მეტოქე იქნება ყვავლელი სულიკო შეშა ბერიძე.